ახშაბათის სტუმრის კანადის ნაკრებისა, რომელიც თამაშობს პორტუგალიაში გამარჯვების შემთხვევაში, საქართველოს ნაკრები ალბათ კიდევ უფრო მესამე ნომრით შონ ფიტმენი ლონდონ ველიში ლიდერი არის უყველა ლიდერები არიან ავაგდეთ ფურთი და საერთაშორისო ასპარეზზე კუნძულელები სამუშაოდ გადავიდნენ უსერიც ისევ ჩვენი შეტევა 35 მეტრი ხვჩები ია ქუბრიაშვილი არის მოედა 12 ნახევარი წუთი ის მე არ არის გასაკვირი რომ მათ მოგვიგეს პირველი ტაიმი ხოლო დერეფნებიდან 10-დან მოვიგეთ მხოლოდ 5, რის გამოც შერკინებაში შეიცვალა 2 ქცი. ლეონდელი მატჩის არ მოიჩვენა, რომ უფრო წინ უნდა ყოფილიყო დერეფანი. ესე თუ ისე 22 მეტრზე იყო თი. არა თავის პოზიციაზე ის ფრთის მოთამაშე გახლავთ. ისევ შეტევა შალვასუთიაშვილი.